რენდგენზე სხვა მოტეხილებები არ ჩანდა ისე. იქოთ ფოტო დაფიქსირება, გამოვიყენო საბაშირი, დიაფიზური მოტეხილობა. ოპერაში ჩაოლებრო. ბეღურსაც ითამაშებს. ხო, ფორტელამდე შეფორცდება. ფორტელამდე შეფორცდება. ყველაფერი კარგად იქნება. ამ რეკამი ვაქცია პურატრებო რო ფათი არ შეუშვებს ხო? ხო, თუ შეუშვებს ჩავჭრი ბოლოს. ან და არ მოიღრნა საბაში. აჰა. შეფავაში კიდე ერთხელ დაწერე. თუ არა მე ელიზაბეთის საყელოს გავაკეთებ და ოპერაში საკონტროლო დაბალი და ფუტრელი გამიგე. კი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო. დაბრუნდით თავ შესაფრიდან, წაღანიყო პირდაპირ ჩართვა ბაქსიზე და თქვენ ნახეთ ეს ემოციური ვიდეო ჩართვა, როგორ გამოჯამთდა და როგორ კარგ პატრონის ხელშია. ეს არის სანზონაში ნაპოვნი. დღეს მოიყვანა კეთიმ გამოძახებიდან ჩვენმა თანამშრომელმა მერვე საუტკუსთან არის ნაპოვნი. მანქანა დაეჯახა და უკანა თათი მოტეხა. აბა მოიტეხა ავარიის დროს. ჩვენ გამოვიყვანეთ თავშესაფრიდან აიბოში, გადავიღეთ რენტგენი, აღმოჩნდა რომ მხოლოდ უკანა თათი ქონდა მოტეხილი და სხვა დაზიანებები არ აღმოაჩნდა. მოტეხილობა საკმაოდ რთული იყო, თუმცა მოახერხეს თაბაშირის დადება და როგორც ბატონმა ალექსანდრემ თქვა, ორ კვირაში ფეხბურთის თამაშსაც შეძლებს. სხვა შინაგანი ორგანოები ნორმაში აქვს, როგორც თქვი, ხერხემალი გადარჩენილია წინა კიდურების და უკანა მეორე კიდურის გადარჩენილია. ანუ ასე რომ ვთქვათ, მარტივად გადარჩა მავარის დროს. დაღრი იქნება ჩვენთან ახლობით 2 კვირის განმავლობაში, სანამ თაბაშირი არ მოეხსნება და თაბაშირის შემდეგ აი გოგონა ვინც იპოვნა, არაჩვეულებრივი გოგონა სახელი სოფოქვია, წეღანას დაგვირეკა და გითხრა რომ მე წავიყვანო ამ ზახსო და ის იზრუნებს მასზე. ან მიიკედლებს, ან ოჯახში ეყოლება, ეს უკვე აღარ ვიცი, მაგრამ წაყვანით წაიყვანს ნამდვილად. ძუ დაახლოებით იქნება ერთ წლინახევრის, ეხლა ნარკოზის ქვეშ არის და გამოიღვიძებს თუ არა. გადავიყვანთ ახალ შესაფარში და იქ გაივლის რეაბილიტაციის კურსი. ესე იყო ჩვენი სანზონელი მეტისის ამბავი. დიდი მადლობა ამ ადამიანს, რომ არ მიატოვა ძაღლი განსაცდელში და დაგვიკავშირდა და ჩვენ ოპერატიულად ქეთიმ ოპერატიულად გადმოიყვანა პირდაპირ აიბოში, პრინციპში ესეც შეიძლება ითქვას. ყველანაირი მოსახურეობა გაუწიეთ, ეხლა გამოიგვიძებს და გადავიყვანთ თავშესაფარში და შემდეგ სოფო წაიყვანს, როგორც გითხრა ამ არაჩვეულებრივმა ადამიანმა. ძალიან ემოციურად დაურეკა ქეთის ტიროდაო. დიდი მადლობა მოკლედ მას ამ გულისხმიერებისთვის. მე ახლა დროებით უნდა გავთიშო პირდაპირ ჩართვა, ჩვენ კიდევ გვყავს მოყვანილი რამდენიმე ძაღლი და ისევ გვექნება პირდაპირ ჩართვა აიბოდან დროებით, მეგობრებო.